უსაფრთხოება დაცულია მოძნაობა განადგურებული იქნებოდა შემოვარდ უსაფრთხოების დაცულში უბრალოდ მოვალ თაქსაბათლო მასას დავამთავრე სამედიცინო ინსტიტუტი და დავიწყე ჩემი პროფესიით მუშაობა. შემდეგ კი დანარჩენი წლება მოიტანა, როცა დიდი პასუხისმგებლობით და გულით აკეთებ საქმეს, ეს უკვე შენი ხდება წლების განმავლობაში და ასე გავიდა 22 წელი. შეიარაღებულ ძალებში სამსახური შინაგანი ჯარიდან დავიწყე. შემდეგ შინაგანი ჯარის რეორგანიზაცია მოხდა, რის შემდეგაც თავდაცვის სტრუქტურაში მოხვდი. ჩემი სამხედრო კარიერის განმავლობაში იყო ორი კურსი საზღვარგარეთ, ერთი მოლდავეთში და მეორე ჰოლანდიაში საბრძოლო ტრავმის კურსი. შინ არსობრივად ძალიან საინტერესო, რა თქმა უნდა გამოცდილება მივიღეთ, რასაც შემდგომ ჩვენს ქვედანაყოფებში ვცდილობთ განახორციელებ. სამშვიდობო მისიაში სამჯერ მომიწია ყოფნა, ეს ალბანეთის სამშვიდობო მისია იყო. მე ვთვლი, რომ ყველა სამხედრო მოსამსახურისთვის აუცილებელი არის ეს გამოცდილება. აუცილებელი არის პროფესიული თვალსაზრისითაც, რადგან სამედიცინო პერსონალს, ექიმს კონკრეტულად, უწევს დამოუკიდებლად ბევრი სიტუაციაში მოქმედება და საქმის კეთება. ძალიან საინტერესოა ასევე ურთიერთობა სხვა ქვეყნის წარმომადგენლებთანაც, ვეცნობით იმათ სამედიცინო სტრუქტურას, სიახლეებს. Да, საინტერესოა ურთიერთობები ზოგადად თვითონ სამხედრო ქართულ კონტინგენტშიდაც, რადგან იქ აბსოლუტურად სხვა დამოკიდებულება. ყველა ქართველი სამხედრო მოსამსახურე შენი ოჯახის წევრის სტოლფასი აქვს უკვე. ჩვენი მონაწილეობა ნატოს მისიებში განსაკუთრებით ძალიან სასარგებლო არის ქვეყნისათვის და სამხედრო მოსამსახურეებისათვისაც, რადგან ჩვენ გამოცდილებას ვღებულობთ. Ეს ძალიან კარგია თვითონ ქვეყნის მომავლისთვის და ჯარისკაცისთვისაც. ამ წლების განმავლობაში მომიწია რამოდენიმე საბრძოლო სიტუაციაში ყოფნა. ყველაზე მეტად 2008 წელი იყო და სამახსოვრებელი და რა თქმა უნდა ძალიან ძიმე. მე ვიყავი 22 ბატალიონის შემადგენლობაში და მოგვიწია წინა ხაზზე ყოფნა. დაგვეყუყა ბევრი ჯარისკაცი, ძალიან ბევრი დაჭრილებიც იყო. აი, ჩემთვის ბევრი რამის გადაფასება მოხდა ამ პერიოდში. ვაფიოდ გავიაზრე, რამდენად საჭირო არის სამედიცინო პერსონალი სამხედრო სამსახურში და რა მხელა როლს თამაშობს. აბა დავიწყეთ გადაყვანა ვახორციელებთ ევაკუაციას. და ვთქვა, რომ ჩვენ გვყავს ისეთი ქართული ჯარისკაცები, რომლებსაც გააჩნიათ განსაკუთრებული უნარი სიმამაცის, თანადგომის, ექსტრემალურ სიტუაციაში გადაწყვეტილებების მიღების და ამისი ბევრი მაგალითი იყო 2008 წელსაც და ავღანეთშიც და თუნდაც მშვიდობიანობის პერიოდში. და როცა ასეთი ადამიანების გვერდით ახარ, ქალსაც ემატება გამბედაობა და ცდილობ შენც მათნაირი გახდე. სამუშაო საათების შემდეგაც და დასვენების დღეებში და ყოველთვის რაღაც მსახდყოფნის რეჟიმში ხარ, იმისთვის რომ საჭიროების შემთხვევაში ჩადგემ წყობში და შენი საქმე გააკეთო. დღეს ჩატარდა სამედიცინო სწავლება, რომელშიც მონაწილეობას ღებულობდა ბრაო ასეული ბატალიონის და ასევე დელტა ასეული სამედიცინო ოცეული. ქალბატონი რომ წარმატებული იყო სამხედრო საქმიანობაში, ჩემი აზრით აუცილებელია შენი საქმის სიყვარული, ერთგულება, სამშობლოს სიყვარული, მუდმივი სწრაფვა განათლებისაკენ, ნებისყოფა და გამძლეობაც, რა თქმა უნდა. მყავს შვილი, ისიც ექიმია. ორი შვილი, 10 წლის და 8 წლის, მესამეს ეხლა ველოდებით. მისიდან ჩამოსვლის შემდეგ განსაკუთრებულად ბავშვებს უხარიათ, ჩემი მათთან ყოფნა.
ძალიან დიდი დაინტერესება იქ რა ხდებოდა. ჯარისკაცები რასაკეთებდნენ. და ხშირად ყვებით სხვადასხვა ისტორიებს ქართული ჯარისკაცების შესახებ.